თავისუფალი ბანი ზონის ტერიტორიაზე ზის სკვერის ავტოსადგომის ადარაჟის სისტემის ხალგანიზაციის მოწყობის შესახებ მე ნახავთ რომ ჩვენ წლის დასაწყისში მოიწონეს ეს თავისუფალი ზონაზე რო არის საუბარი ეს იყო რუკში უნდა მოწყობილიყო ეს ყველაფერი მაგრამ შეფერდა 690,000 ლარი გამოიყო თავის დროზე მაგრამ შეფერდა იმიტომ რომ ის სადაც ეს პროექტი უნდა განხორციელებულიყო გევა აკადემიდან გამომდინარე ენერგეტიკის სამინისტრომ არ მოსაუბრება იქ რომ განხორციელდეს აი ეს პროექტი რომელიც არ შეიძლება თორემ ამიტომ თორემ არაფერი ის არ იყოს ინამდებობაში მოდიოდა ბოძი და პროექტის განხორციელება შესაბამისად აი ეს ბანკა დაუბრუნდა ზუგდიდის რეგიონიდან ზუგდიდის მუნიციპალიტეტს და ზუგდიდის მუნიციპალიტეტმა გაანაწილა ეს ბანკა შემდეგი პროექტებზე